როგორ სიმღერაა ვატო? მაგარია. ალეკო, ცოტა დაუწიე რა. ესე იგი დღეს გამოდის, არაგიო? ხო, დღეს გამოდის. ძმაო თუ რწავ და არტყი რა დავიტანჯე შენი უნდა ყოფილიყო. ეხლა. ვა. ლაშა. შენც აქ დაიწყე მუშაობა? ერთი წუთი. აბა ზაზა. მომზადე. შენს კარებში მორიგი შეგდება მოხდება. ნახო ძმაო. ვა, ოჩახს მო რა მაგარი ხარ თუ. როგორ ახარ? ჩი როგორ ახარ? აუ ვარა. აჩო. გელოდებოდი. მაგრამ აქამდე როგორ მოგიშეს, ხო? იჩალიჩ. გაიცანი, ეს ზაზა. ლაშა. ზაზა ძმო. სასიამოვნო. სექს მაღაზია გაქურდა და? გატოვებს. დაიჭირეს. თუ იცი რა მოიპარა. გასაბერი ხალი. დავედით. დავედით. სად მიდიხარ, ხო? აბა შენიცი არ მოიწინა თავისუფლებას გილოცავ ძმაო ალობა გიო ფეხბურთი ფეხბურთი რა რითმოს გიგებდი და ჩემი დარწმა იყო ან მე შემოვალ ან შენ გამოხვალ და გავაგრძელებ ანუ დიორჯიშ ის ჯობია შენ გამოხვიდე. კარგი ძმაო. მაგრამ მაგრამ შვიდობით. კარგად ძაზა. ნახვამდის ძმაო, აბა თქვენიც.
დიო. ხო. Mercedes-ი ჯობია თუ BMW? Mercedes. წავედით. ხო არა. ყველაზე მაგარი Mercedes-ი ჯობია ყველაზე მაგარ BMW-ს. ეგიო, შენ ციხემაც არ გიშულა. კარგად ბიჭო. ცი არ დამინახავს. რა ვარ დაინახი, აგერ არის ჯექიე. ფიქრეთ, მაგრამ ბევრი ფიქრის დრო არ არის. ეს საქმე ხვალდილი თუ უნდა გაგეთდეს. მე ყველა ვარიანტში თანახმოვარ. ბოლო-ბოლო ეგვალი ჩემს გამო გვაქვს. რომ დაგვიჭირონ? მე ყველაფერი მოფიქრებული მოქვს. ჩერას ითქულაშ. არ ვიცი ეგეთ რაღაცებზე არასოდეს მიფიქრი. მაინც? და მე მგონი გავაფრინეთ რას უყველა. ბიჭო ეს ფული, აი ესე გვეყופה. ვალსაც გავისტუმრებთ. მეტი რა გინდათო? თქვენ კიდე რა პრობლემა გახადეთ? ერთი ბარის გატანა, ვინიცავს? ორი ტიპია და ორი გოგო. ვინც დილით აღებს ბარს? მეტი არავე? გამარჯობა, რა სინებებთ? ლუდი თუ შეიძლება? რომელს? რომელს? სულ ერთი. კიდე ხომ არაფერს სინებებთ? არა, ლუდი თუ შეიძლება. კაი. მერე ხომ შეიძლება ის ფული იქ აღარ იყოს? შეიძლება აღარც იყოს, მაგრამ ხომ შეიძლება დაემატებინათ კიდეც. ამიტომ უნდა გაკეთეს ეს საქმე ხვალდილით. ხო და გავაკეთოთ. რა მაგრები ხარ? გაგინა ძმა ვარ ჩაჭრილა. დავით. უკაცრავად. ეს ბარი ვისია? ჩვენი. დიდი ხანია გაიხსნა. ახლა ხანს გაიხსნა, აქამდე დაკეტილი იყო. ჩვენ შევიძინეთ. მე თქვენ არ გიცნობთ რა გინდათ ფული რა ფული ზეიმში რომ გაგშენახული
მე არაფერი ფული არ მაქვს, ეს პატარა ბარია. რაკინ წამოიღეთ? ცუდად ხო არა ხარ ბიჭო? ცუდად ხომ არა ხარ შვილო? არა, არა, მადლობთ. მადლობთ. ამარაშვები, ძირსაგდებ, როგორ შეიძლება? უკაცრო. აღარ აგავ. გაიხარ, გაიხარ. გიჟია საწყალი. ეს რა არის ჩემი? წამალი. თანაცნამდვილი? შეთქვი რომ მარტო ფული იქნებოდა. არ ვიცი, ლაშა ეს საიდან განჩდა. და თემო? არც იმას ეცოდინებოდა, თორემ ხომ ეტყოდა. თუ ეს მართლა წამალია, მაგას რა ჯობია? რა შვები? გავსინჯოთ რა. იცით ვინმე ცნობა? არა, საიდან, პირველად ვხედავ. ეგ არის. ნახდათ? მე მგონი ეგ არის. შეგვიძლია დავაზუსტოთ. საიდან? კაიფას ვანახოთ. ეგ მეც ვიფიქრე. რომ ჩაგვიშვას? როგორ უნდა ჩაგვიშვას თვითო სულ კაიფოს? კაიფა ვინ არის? ზუკა რა ჩვენი უბნელი. მაგარი ნარკომანია. ხო, ეხლა კაიფას ეძახიან. აი, ისა, გამახსენდა, ხო. ვამეცე? და მე რა უნდა უთხრა საიდან გვაქო? დავახიეთ რა ვიღაცას. კაიფამ დაგვიდა სტუმრი, რომ ხნილი ნამდვილად ჰეროინი იყო. ფოტო სიხარულით აღმოხდა. ახალი ცხოვრება იწყება ბიჭებო. და ფაქტიურად არც შემცდა. ჩვენთვის ახალი ცხოვრება მაშინ დაიწყო. ახალი ცხოვრება.
a morder el mango bien madurito ven mírame a mí Tudia Mishka chueta rom arad Rato chota khan she nastavle katse dabrundeba Aga Ima shekhedet ras chalichvs Lipso Au shekhede Jarebi am Jarebi ratunda Izio ერთობა რა. აი ტიპი. რა არის? აკინი გინდათ არა? მარტო შენთვის იყიდე? თუ გინდა მინდი და იყიდე. ნიჟარები ხომ არ გინდათ? არა. არა, ეს უბრალო ნიჟარები არ გეგონოთ. ჯადოსნური ნიჟარები. არა, მარტო. ჯადოსნური. გამომართვი. ყურთან მიიდე და კარგად მოუსმინე. არაფერი არ მესმის. მიიდე, კარგად მოუსმინე და კარგ რამეზე იფიქრე. ხელს ნუშლი, თვალები დახუჭე, იფიქრე იმაზე, რა ჩვენ გინდა და დაინახავ. დავინახე. შეეცადე. გამოგივიდა. დავინახე. წინ დაინახე. ვიღაც გოგო. კარგი გოგო იყო? ხო, მაგრამ ცოტა უცნაური, ჩვენ სურათებს ათვალიერებდა. იცინოდა. რა უქენი, ბიჭო? კაცო, დავიბრუნე რა ჩვენ. ლაშა. ფული მიეცი. არა, არა, არ მინდა, მადლობა. მიეცი ფული. არა, მართლა არ მართლა დაინახე? ხო, ბიჭო, ვიღაც გოგო. ჩუქრის რა წავედი? დიდი მადლობა. მადლობა. აგრა, აგრა. წავედი. ერთ კვირაში წავიდით რა, ცოტა ხანის ვიყოთ. სხვა ქალები და რა გოჩქარება. აბა რა. ეს ქალები ჩვენ თუ. ნახე ვინ გაიქცა. სხვა რა უნდა იყოს იმო. მე შეგეთილი ჯადოქარი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ხომერთალიო. ლიფსო რამდენს ჭამს თქვენ? მოდი რა დაგვიწი. არა, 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 მიდა, მადლობა. მოდი, მოდი, მართლა. არა, მართლა. აი, ნუ გერიდება. არა, უნდა წავიდე, მადლობა. კაი. ცოტანელა ვერ გაივლი? მე მეუბნები, ბიჭო. ხო, შენ გეუბნები. გარეთ გამოეთრი, შენ აბოზარო. ეგ ჩვენ არ გვეხება. უკვე გვეხება. შეახوارოს რა ხდება ბიჭო? ძაღლებიე? მე გამომხევი.
ყველანი მივხვდით რომ ზურა ჩვენი ძმა გახდებოდა. თავიდან ეჭვის თვალი ჩემოგხედა. მერე ნელ-ნელა შეგვისწავლა. ყველა სათითაო ჩაგვიძურა სულში. ბოლომდე გავშიფრა. და ბოლოს ჩვენი ზურიკო გახდა. კონძულია მაგარი, მაგარი ზაგარი. ანტორია მაგარი, მეკიდება ხანძარი. მოახლოდა სამხარი ზანგის ტამტამს გაუკარი. გოგონა პოტ შაქარის მანები აქვს მაგარი. ვერსაჩი აქვს ახალი ამამოტონა ხმარი. არ არიან ტამპალნი, არ არიან ახვარნი. მომიტან ეს კამპარი, გამიწიე კამპანი. Where's your champagne? Nu da mitko trakani mosvitso ta champagne. Champagne. Come see the world down. Check to the left. Kiki kiki na. Ვალიშუ ზენაბანი ნუხა როგორც საგანი საგანი აჰა ზვა როგორც აბანი ვილივლივო ჩამბანი ჩამბანი ჯო ჯო დოსტო რა ფეხი და რატანი რა ათმები და რაკანი ო გო გუდე სველი და ზაგრიანი ტუჩი მაგარიანი მოფერებაშიანი და ასრულებებიანი გელ სტელ აუტ ოფ დაუნ არის აღშეფიანი ვატ მივაყენე ძიანი დილის მაგიფიუტი მოვიგე მაზიანი Girl. Sadari. Kunzulia magari, magari zagari da. Mtsvari var magari me, kideba khazari moakhloda samkhari. 100 grami chokari, gogona mqoshakari, zmanebi aks magari, uversachi aks akhali, ama moto nakhmari, brtvialebe lapani, ararian zapalni, ararian aparni, gamitie kampani, nu damitqe rakani. J'aime quand je suis sans vicine, la célébrité n'a ses savoureux, mon capitaine, la carnaval à ramassage. J'aime quand je suis sans vicine, la célébrité n'a ses savoureux, mon capitaine, pas ses idées, la carnaval à ramassage. Sans vicine, t'es un brésilien. Cheio de alegria, cheio de cor Nesses três dias de loucura Catinga de carnaval Nesse mora besta sem igual São Vicente é um brasileiro Cheio de alegria, cheio de cor Nesses três dias de loucura Catinga de carnaval Nesse mora besta sem igual Não tem um pistinha mais do segundo, acabou em cima, vou poder entrar. Só que vá pra catapata, hoje é dia de carnaval. Não tem um pistinha mais do segundo, acabou em cima, vou poder entrar. Só que vá pra catapata, hoje é dia de carnaval. Só me sinto. Ah, o cara é gai, jura, bicho. ხო ვიცი. რა ვიცი, მოყვები ხო? ანქანის გამოსაყვანი. არც ეს რომ დაждდება საჭესთან. აუ, ნუ ვიჭორავთ რა. ნუ კაი, მალე მო. აა. კარგი. სადავილეცეჭ. კაი, წავედი. კარგი, აბა შენიცი, კარგად. დამირეგე. გააჩერეთ.
გაჩერ რა. გაჩერ. ვაიმე, ჩემი სიცოცხლეები. სადა მეკარგეთ? სადა ხართ თქვენთვის? რამდენი რამე მაქვს მოსაყოლი რომ იცოდეთ? იცი იმას ვაკეთებ, მაშინ რომ ვაპირებდი. სადა იკარგე რომ შემპირდი გამოვჩნდებიო, სადა იკარგე ვერ გავიგე. აქედან იქიდან მაქვს განათება, შუაში აი ასე ვაგრძელებ. აქედან იქიდან იქნება სკამები. ხო და ჭირდები მაგრად. აუ გეხვეწები, არ დამეკარგო რა. ხო მიცი, უშენოდ არაფერი არ გამომიდა. უი მართლა იცი ვინ გათხოვდა? გახსოვს შენ რომ აბამდი დაბადების დღეზე გოგოს? აი ეგ გოგო გათხოვდა და ახლა მალე ბავშვი ეყოლება. აი მუცლი დადის. რა გაბერილია ეცილი? ვინ მართლა? შენ არიცნობ? და რატომ? ხო მიცი რომელ გოგოზე გეუბნები? კაი, ახლა გეტყობათ გარბი ხართ. მეც აღარ გაგაჩერებ, თორემ მე რეიტყვი ბევრი ლაპარაკი გიყვარსო. ხო, გოჩქარება რა. კაი, მაშინ, კაი. კაი აბა, პაკა. კარგად. მერე წავიდეთ სადმე. ნაწავი. ოა, кайფ. როგორ მარჩო? როგორ ახარ ბიჭო? ადრე უკეთესად ვიყავ. ადრე რა ხდებოდა რო? ადრე? ადრე ფულიც ქონდა წამალიც. ეხლა ერთი კვირა არ გამიჩხერია. თუ დაგაგაქ საქმე. მერე გაყიდე რამე. ერთი კვირის წინ ჩემი ტელევიზორი შეუშვი ვენაში. გასაყიდი არაფერი დამჭა. გიოსაცევასება ტელევიზორის ყურება. ადრე გიომ დავატომ რომ მომიტანეს მაგარი იყო. აღარა გაქვთ? გვაქვს. გაიკეთებ? გავიკეთებ. ადაო. ოღონდ ჩვენც უნდა გაგვიკეთ. აბა რა. რაზია ლაპარაკი? მართლა გაქვთ? გვაქვს. ოღონდ არავის უთხრა, თორემ მოგაჭრი მაგთავს. არატო, ვის უნდა უთხრა? წავედით. წავედით. გავიკეთეთ. თქვენ ხო უბერავთ, ბიჭო? მე კი არა, თქვენ უბერავთ. ამდენი წამალი გაქვთ, სირები ვიძიხართ. მართალია ის კაცი. შე აღას გაჩუმებ უხარ. მე რა ეხლა? ტყუილიც არ არის ეხლა, ერთი გაკეთება რას გვიზავს? მოილაპარაკეთ არა უჩემოდ. მოილაპარაკეთ არა რა. ქვე როგორც გადაწყვიდავთ მეც ისე ვიზავ. წამო ხო რა მოგივიდა პირველად და უკანასკნელად? დაიფიცე რომ ჯერ არ მიკარები ხართ. შენ თავს ფიცავ და ეს ბოლო იქნება. ეს? მე რა თქვენი ძმა არა ვარ? ჩვენი ძმა ხარ, ჩვენი ძმა. წამო. წამო, წამო. ეთხა ყველაფერი უნდა გასინჯო კაცმა. რას კაცურია? აკრაკებთ რა. ეს აკვებით ხომ? რაღაც მზერას აიდახთ. შენი სულის ხრმა კონჭულში ჩახედული. არ გასვენებს. ვინ გიყურებს ასე მწარე დაჟინებით? ამ თვალებით გაბედული. თავხედური. ის ყოველთვის შენს გვერდზეა. სულთან დაგდებს. ცოდვებს გითვლის. ვერ წაუყალ თუ კი ერთხელ შეიძლება დაიჭირე მისი მზერა. არ მოტყუდე. ნუენტო. მისი სახე ასე სადნო და ბავშვური გაღიმება. ჯოჯოხეც თუ დაგვირდება. რომ გაექცე გვიანი. სიზმარშიც კი გევლინება მისი სახე ანგელოზე. შეგუე და გაჯერა. გაგამწარებს, გადაგდებს და ბოლომდე დაგიმონებს. ერთხელ მაინც თუ შესწლო და დაიჭირა შენი მზერა.
მოწევ ამაშია ყველაფერი ერთად რაც რომ კარგი არსებობს მოწევ და ერთად გავფრინდეთ მაგარი რამები ვნახოთ ჩართეთ რამე ჩქარი ჩართეთ რამე ჩქარი ჩქარი სიმღერა მინდა მაგარი არა ხომ მოგატყუეთ რა მომატყუე რა მოგატყუე და ჩემი ნახატებია მეთქი რა ნახატე ბავშვი დაინახე მე ვიყავ ეს ჩემი ნახატული ეს მე დავხატე დიდი კაცები არიან და დიდგივეს აკეთებენ რომ ზე ჩამოაგდო ბატო? ბატო. სადიყავით, ბიჭებო, მაშინა დიდი кай რამოშტი. რა ხდება, ბიჭებო, რალი? აგი მოიხა ჩვენ რალია, ჩვენ გავაბლა და. რა ხდება? ხე მე რა მოგს ლაშა ისინი გაიპარნე მარტო დარჩი გაიკეთე ლაშა ლაშა კაცებმა დიდი კიბე გააკეთეს და მზე უკვე ჩამოაგდეს ჩამოაგდეს როგორ დაიკარგას უყველა იმან ტყავის გიო უილა და ძე ძე ხრეს ვატო მომტეხო მე მომტეხეს მარტო დამტონით არა სულ ყველას გიპოვით სულ ყველას სათდაოდ გადაგივლი თქვენ აი მე ვეღარ ვთქები გიო მომეხმარეთ ვატო ლიფსო ზურა სადახარ დამეხმარე ვეღარ ვთქები მიშველეთ ვეღარ ვთქები მიშველეთ არ მინდა რომ აქ დავჭი სადახარ სადახარ სულ ყველანი მომეხმარეთ რა მეხმარეთ რა ვერთო როგორია ისქუეთი ძმა მიჩკავ თვითონ დაკტო სტუი რომელი ხარ დამენახე სიძი ვარ ვარ დამენახე ზურა მოიცადე რა გიხვეწერდი ზურა ნუ დამტოვე მოიცადე რა ზურა ანტე ჩუკი შიშა არ ვიცი მოგერები დაგმარხავე გაქაკი და აღარასოს
აღარასოდეს აღარ იქნება. საშინელება. ტყუილი. შენ რა ნებძვი? შემინახე. გიო, ვინ არის ეს? ვერ მეცანი? მე ვარ. უბრალოდ ამის დასასმელში გამოვეწყვე. ეს შენ სპექტაკლში იყო. მახსოვს, პატარა გოგო ამბობდა მაგ სიტყვებს. მე რა დას ვიცია. მოშურდეს. არ მინდა მომაშურდე. მოშურდე. არ მინდა. მაგრა გაგვიმართა. ჩვენ მაგრა გაგვიმართა. მაშინ გამოჩნდა. ჩვენ რომ იქნებოდით, მაშინ გამოჩნდა დელფინები. ხო, მაგრა გაგვიმართა. დელფინები, დელფინები. ხო, იცი. საცხოვრებელი ჩვენი დელფინები გამოჩნდა. მარტო მინდა ყოფნა. ყველამ თავი დამანებეთ. ვიხჭობი, აღარ შემიძლია. უთხარით სახში არ არის. გესმით? როგორ მომრავდნენ ეს ძაღლები? აი, ბიჭო, ეს ტელეფონი. თხოვ რა, აი, რა ტელეფონი რა გეხოთები, თხოვ. აი, ვერა ეს დედა ნაკნა. აი, ვერა ეს ტელეფონი რა გეხოცები, თხო, თხო. გიომოკლეს. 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 ვიცი. მეც ვიყავ. მე რა დომარდი. ვერტილი. ჩემთან არიან, ჩემთან, ხომ გეუბნებოდი მარტო არ ჩემთან. გამომართი ლაშა. მოწიე, მოწიე. და უფრო გაგიადულდება ცხოვრება. არ მინდა. და რატომ არავინ არ იღებს ყურმის? საათი არა გაქ? ბიჭო, დღეს რა საკეთო? დღეს. ო, დღეს. გიო. ო. რომ ხარ სიგარეტი და ლუდი წავმიე რა. აუ, ცოლად გამოყვები კიდე არ გინდა? არა. დღეს ვერ ამოვალ. ანდო? შენ სადა ხარ დღეს რა საკეთო? ეს რა ვიცი, ისეც არაფერს მეგონი რა. დღეს ვაიმე, რა დებილი ვარ, რა დებილი ვარ, სულ დამავიწყდა რა. აუ, სულ გამოვშტერდი ბიჭო, დღეს ერთ ადგილას ვიყავი, წასასვლელი და დამავიწყდა, თო. უნდა წახვიდე? ხო, აუცილებლად.
გიო, მანქანის გასაღები ამომიტანოს რა მიშკას უთხარი რა. ხო არ ჭირდებათ მანქანა. არ გამოშტები ხო დღეს? არა, არა, წავედი. კარგად აბა, კარგი, წავედი, წავედი. მაგრა. ბაშები, როგორ ახარ? კარგად. ძალიან კარგი. დღეს ჩემს მაგაცებს სიურპრიზი უნდა გაუკეთო. იცი როგორ გაუხარდება? ჩვენ ხო გინდა იმათი გაცნობა? რა თქმა უნდა. წავდი სახში დავაკეთე. მოდი მე აქ დაგევლოდოთ. კარგი, ოღონდ არ გაიპარო იცოდე. აი. გადირა ლაშარა, გადირა ლაშარა, გადირა ძმაო რა. ვა, საიდან გაიჩიტე? ხომ თქვი რომ საგან მივდივარ? წავედით აქ. ლაშა მოვიდა. ჩვენი მანქანა. ეხლა მაგრამ მოგასხოს. წავედით ორემედას დავცხებთ ერთმანეთს. სად იყარებს შეგებს? ასა დავეპარებ, აი შევდი. გასაკეთებლად. გასაკეთებლად არა. თუ რატომ არ მიყვებით ბიჭო? მიდით გასაკეთებლად მიდი. მიდით არ გადაგაგდოთ ბიჭო. ლაშა მომისმინე. ხმა არ გამწე. ამდენი ხანი თურმე მატყუებდით არა? ცხოვრებაში ერთხელ არ დამიფიცები ხარ თქვენზე. მარტო ერთხელ. რა ერთხელ? მარტო ერთხელ დაგიფიცე რომ უკანასკნელად გავიკეთებდით და არ ღირს რა ლაშა რა. ნახეთ, უკვე ნარკომანი სიფათია, უკვე ნარკომანი ვით მელაპარაკებათო. რამ დამაბრმა? მეორედ გავიკეთე. ხო არა? დედას ფიცავარ. ადრე დედას აღმერთებდი ზურა. ეხლა კიდე წამლის გულისთვის სიფიცე. მეტავ სულ არ წამომეყვანე. თქვენ კიდე ბიჭო, თავებს თუ იკლავთ მოიკალი. ამ ბავშვმა რა დაგიშავოთ? აცოცხლეთ რა ცოტა ხანი კიდე რა. აი ლაშა რა, რა პატარა ბავშვი ვით მელაპარაკებითო? ხმა არ გამწე. ხმა არ გამწე. მეზიზღებით, მეზიზღებით სულ ყველა. სათავე. მანქანა არ დაამტო. ადექი. ხელე. ადექი ხა და გამიკეთე წამალი. ხელე გამიშვი, ბიჭო. გამიკეთე წამალი თუ შემოგი. გამიკეთე წამალი. აგეკეთე. გამიკეთე. სულარო კიდე ა თუ არ გამიკეთე. რომ მათ გამიკეთე. რომ გამიკეთე. ესეა. დაბოზრები ესე. ადექი ნინოს გავაცნობ მეთქი. ესენი კიდე ვირთხები. სარდაფის ვირთხები ვით ეყარე. შენ. შენ არი ფიქრო. არი ფიქრო რომ ეცმაც თუ. შენ ჩემი ძმები აქვს თუ და მე ძმასთან ერთად. მათთან ერთად დავყვები, მათთან ერთად ჩავიძირები. იხაროდეს. გამიკეთე წამალი, გესმის ბლომად გამიკეთე. გამიკეთე, ხო. რამდენი? რამდენი რამის გაკეთება არ მინდოდა ბიჭო? პარის გატანა, გიჟევით შემო. წამლის გაკეთება. თქვენი გულისთვის ვაკეთებდი ყველაფერს. კიდე კიდე ზურგში დანა ჩამარტყი ბიჭო. იმას გაცნობა მინდოდა თქვენთვის. გამიკეთე წამალი. გამიკეთე წამალი. ესმი. გამიკეთე მეთქი. ლომად გამიკეთე წამალი. გაიცანით, ეს არის ლაშა. ირაკლი. სასიამოვნო. ილონა. ელა. წავედით. რა ხდება, სანამ წამიყვანა? სიურპრიზი. ხალები? არა ბიჭო.
აბა ჩემი საცოლე უნდა გაგაცნო ეხა მალე მოვლენ მალე კი მოვლენ მაგრამ აი ეს რატო გამიკეთე ასე არა ვარ თუ მოხსნიკა ის ისო იო ხო მოიტა ხო იჩალი ჩი გამარჯობა გურახთ кайცა ინტეს გიო სასია მომნო ნინო გიო ელა კანდი რაბები გაქვს? ვიცი რა. დანიშნული გაქვს რა? ვიცი. მოჩა. დავი. ლაშა. შენახა. მეوار. რა არის? საქმეა მანქანაში ვილაპარაკოთ. აქ არ ჯობია. რა საქმეა? კახა თოიძე. გელოდება. ეგვინ არის? კახათოიძე. ვინ არის კახათოიძე? მოდი და ნახავ. წამობა. შენ, ჯაჯიკი. სიგარეტი არა გაქვს? მეკახა ვარ თოიძე. დაგნებოთ. სულო დაღნის წინ. პატარა ბარიდან. შენ და შენ მაძმაკაცებმა წაიღეთ ის, რაც თქვენ არ გეკუთვნოდათ, ა? არ მისმის რა ზელაპარაკობთ? ოთარ მიცანი ბიჭო, ხომ გითხარი? გაგაფრთხილეთ. ეხლა? ო.
მისმინე ბიჭო. ლაშა. ჩემთვის ბიჭები ხარ, ბიჭო. უძველი ბიჭები. არიცით რას უნდა მოკიდოთ ხელი და რას არა. არავის პატივის ცემა არიცით. ხოდა რომ დაგაჭირთ მაგ გრძელ ხელებს, მე ისწავლით ჭკუას. მომისმინე, მე შენთა საქმე არ მაქვს. აი ამას. მომისმინე ბიჭო. ჩემი წამალი და ფული წაიღეთ. ცოტათი გამასწარით, თორემ და გაკლავდით იქვე. მე მოსულიყავი ცოტა ადრე. და ვნახავდით ვინ ის დააკლავდა. როგორ ლაპარაკობ? შენ კახათოიძე არის, ცივი ნარი. სიმართლე გითხრა დღეს გავიგე პირველ. ხო და ასე არ ახარ ბიჭო. შენი სახელი თუ არ გაუგიათ, აბა ვისი ცნობენ? ბიჭო. ჩემი ფული ციგრიანე. ზღვებიც აგრიანე. ჩემ თამალს თელი უბანი იკეთებდა. ეს кайფა. ეს ა? кайფამ ჩაგუშო. ბიჭო, მე ვირა უნდა წამართოს. აკეთო ართმე. ყველას ველაპარაკ. кайფამ გითხრათ რა ყველაფერი. მაგას რომ არა, სხვა მაინც ჩაგიშვებდათ. ძალიან გაგიბაზრდათ. ვისენდობით. кайფამ თავისი მიიღო და დაახვია. ფული აიღო? кайფამ თელქალას მოძდო რომ მაგარი წამლით кайფობთ, რომ ვიღაცეებს აახიეთ. ჩვენს ყურამდეც მოვიდა. ყველგან ყავს ჩვენი ხალხი. მოკლედ არ უნდა და ისე გიბოსათ. ჩემი საკუთრება მაინტერესებს. აი ამის ამარზე მოყოლთ ხვალ 2 საათზე. 2 საათზე. და რაც წაიღეთ, რაც წაიღეთ. ყველაფერს უკან მოიტანთ. დანარჩენზე მე ვილაპარაკოთ. ვის როგორ? ვის რა? მომისმინე. შენ მომისმინე. რაც გითხარი, იმას გააკეთე. მოვალ და გავარკოთ რა. გაგახროთ ბიჭო. ყველაფერი გარკვეულია. არ მოხვალ და სათითაოდ გაგაქრობთ. მოგსპობთ სათითაოდ. ვინ იყვნენ? ცუდათ არის საქმე. რატო? წამლის და ფულის პატრონები იყვნენ. ბარიდა რომ წამოვიღეთ. რა უნდა თქვი? მაგას მე რა გაიგი? მე მიდი გაიქეცი ბიჭებს დაურეკე. გიოსად ვიპოვო. ელასთან დარეკე, რა ვიცი. იარაღები გავჩითო? კაი, კაი, მაგაზე მე ვილაპარაკოთ. მოგეშენიათ, გადაულით, გავაქროთ. თუ მეშინოდეს ვინმესი დედას ვიცავო. ბიჭო, შიში და სიფრთხილე სხვადასხვა რამეა. ფრთხილად უნდა ვიყოთ მაინც. რომელია? ჯერადრი. როგორ მაინტერესებს მაგათი სიფათე? აა, ბიჭო, რა ამბავია, როგორ ეხარ? გვაგიო. გიო, ელას დაურეკე და უთხარი რომ ცოტა ხანი ვერ ნახა. ვინ არიან რა ხალხია საერთოდ? გავიდეთ რა მანქანაში მოუყვეთ. ჯერადრიალებს. გავიდეთ რა ვეღარ ჩორდები. მე მანქანაში დაგელოდებით. და რა ხდება რა? ნახავთ. ზურიკო ჯობია დარჩეს რა. თუ დავჩე ჩემი კარგი მოვტყან. ო, სულ გაფუჭდა ეს ბიჭი რა.
Зура! Рахтеба. Табулдет да цауидет. Моме, моме. Шенге кофа, да? Иф. Карги, а? Ахер, бичо. Моме, цигарти. Моме, цуде. میار ماشینی ایم سویس چه میاره غیتی سویس؟ اشن. چه ما خرگیو؟ غیتی. یه نخیره؟ چای دی ارگا گی وردیس؟ ارگا می وردی با. یارا غیت ما کوادو هستی مکوکی؟ دیت چه می تکاری؟ آوت سیت ما گیت. ویسی پولی شیچ اما پیچو چون مومیس مین ارتی چوتی؟ راندغیشی خواه بیجو چون ایس پولی داگوی خارچا فیزیکورا تا آغار هر اک مارتو مگیس چوس مخوادی مکسی پا تبزرانگی قورب تو پرومتی سوله لبی قوپل خواه میرا مگو نایمازه میدی شان ایچه ها Лаша си си резит кван туда. Кана арео. Верео. Та и харджа ек пули. Манкане би, кале би. Папу. Месул кибия сад да и харджа ек пули. Пулс мой там, бичо. Гай гет. Чон су кидия, ра. Чон су кидия, ра. Пули агара. Пули агара, ра. Орча, ра. Ткен ме сколис директори хвалгони вас, бичо. Ара как, пичо. Писими как, пичо. Чем-то накет могут пули. Куэнгин дат, чем и пули тайго. Акрогур мог водить игру. Арс тамали, арс пули, ахуребо. Куэкайпе бит, пичо. Рогур габеде так мусла ткуйни. Со та земоди, бичо. Шен мои хедехи. Шен дам ицкнарди. Эй. Павше биви де базаров ты, бичо. Та шауэт, да. Аргиндат пасухи агутара. Рагат сисулелев самбовт. Тат квензе упрос халсе узрделебит. Арак цхвениат. Рамде инца урна вилапарако, чвен аку эрафер шоуцвит. Ам сакме сагарапери аришуэлэ. Амден пулс да тундат самалс. Верса айдан вегар мовитат. Арак вакзо вергазрлит. Ена, роди си конкретно свин места рамо ми кондаз? Араструс. Араструс. Ай, ще къде? Хусим кударя. Ерси, ори, сами, отхи, хуси. Чутон дай бриде с тава бида. А че им брали? Кака крут, бичо. Хути вис, кака крут. Шен болос ту ше моги нахав, шен на позару. Шен. Бичо! Come on, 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 come on
იო ზაზა არ არის? ხო, ზაზა გამატარე. სად გაიჩიტა? როგორ ახარ? ვინ არიან? გაჩის ბიჭო. გამომარჯოს. გამომარჯოს. ზაზას იცნობთ ამარჯო. როგორ არა, ჩვენი უბნელია. ზაზას ვინ არის? არიცით? აღლებმა სმს და გაგიჟდა. აღლებმა სმს. უბრალოდ სიგარეტი არა, გაქვს სიგარეტი? მადლობთ, გაიხარე, გაიხარდია. მომიკიდეთ რა ბიჭო, მომიკიდეთ რა, მომიკიდეთ რა. როდინდელი ამბავია? უკვე ერთი წელია. მადლობთ ბიჭო, მადლობთ, გაიხარეთ ბიჭო, გაიხარეთ. როგორ მოვიდა? ციხიდან რომ გამოვიდა ცოტა ხანში რაღაც საქმეზე წაასწრეს ძაღლებმა. ისე სმს ორი დღე აზრზე ვერ მოდიოდა. ეგრე როგორ სმს მაგათ დედას შოვეც? თავის ქალის ოპერაცია გაუკეთეს. დარჩა ეგრე. ეს გამომართ. სიგარეტი უყიდეთ ზაზას. თუ მერე კიდე ჩამივარდა ხელში, მოგაცდეთ. მეგობარო, თუ ეს აიდან ისო ზაზას. ჩვენი ძმა არის ძველი. გამარჯობა. გამარჯობა. რა გვინდა ახლა ჩვენ იცით? ყველაფერი გვაქვს. გააჩნიათ ხო რა გაინტერესებთ. აჰა, ვაჭრობა თუ გაქვთ ისე, ა? ვაჭრობის რა მოგახსენო? რა ვიცი, ხან არის, ხან არ არის. ვერ გაიგებ მაგას, ფული სად არის? არ არის არა. არა რა. არა. სულ არა. ფული ბანკშია გენაცვალე. მოიცაც ხელა რა გააღეკარები. ფული მალე. მალე ფული გააღე სალარო. რასაკეთებ ბიჭო? გააღე სალარო. მალე ფული. მალე ფული გააღე. შეხელა შვილები ყავს, შენი ჭირიმე, რასაკეთებ? რასაკეთებ? მალე. რასაკეთებ? ბაცხვენია. ბატონო, იარაღი უჭირო. გადი იქეთ. რა გააკეთე? დავედი. კარგი ზანდებოდი. ეს რა გააკეთეთ?
ადამიან. 400-მდე იქნება რა. ჯერჯერობით გვეყოფ. ბიჭო, დაარჩები რატო არ აიგე? ორიანები იყო. იმას ხომ არ ავიღებთ? ლაშა, ბაიანი მომეც. გააჩერე, გააჩერე. რა ხდება? რა გინდა? სადარი. რა სადარი? ასობანა გიყვარდა? არა, მე რეზინობანას ყურება მიყვარდა ბავშვობაში. ყურება? აჰა. რა არის ბიჭო მან საყურებელი? წარმოიდგინე, ზიხარ ბარდიულზე და შენს წინ ხტუნავენ მოკლეკაბიანი გოგოები. კაბა მაღლა, დაბლა. როდის დასერიოზულდები? მალე, მალე. მოიყვანე რა საერთოდ ცოლი? არა, მადლობთ. არ მიდამონობა. იმ კინოში რომ არის, ხომ იცი? მადლობთ, მე უკვე მყავდა ცოლი. ბიჭო, რა ხდება? იო! რა ხდება? ვატო მოკლეს, იო! იო, ვატო მოკლეს, იო! ვინა ბიჭო? იო! ვინა ბიჭო? ვატო მოკლეს, იო! ვინა, თუ რა, რას ამბობ? ვინა ჩემი? იო! არა, ვატო მოკლეს, იო! ვინა, თუ რას ამბობ, თუ რა? ვატო მოკლეს, იო! ამ ერთი ღმერთი мама პოლისა პრობელი შემოქმედი ცათა და ქვეყანისა ხილულთა ყოველთა და არახილულთა და ერთი უფალი ესო ქრისტე ძღვთისა მხოლოდ ჩობით მამისა გაშობილი უწინარეს ყოველთა საუკუნეთა ნათელი ნათლისაგან ღმერთი ჭეშმარიტი ღვთისგან ჭეშმარიტისა შობილი და არაქმილი ერთ არსი მამისა
რომლისაგან ყოველი შეიძლება. რომელიც ჩვენთვის, კაცთვის და ჩვენი საცხოვრებისათვის გარდამოხდა ზეცით და ხორცნი შეისხა სულისაგან წმინდისა და მარიამისგან ქალწულისაგან კაცთა. და ჯვარს ეცვა ჩვენთვის პონტო ელისა პილატესზე და ინოდა დაევლა. და აღსდგა მესამესა დღესა მსგავსა წერილისა და ამაღლდა ზეცით და მჯდომარე არს მარჯვენით მამისა. Так квалад момовалар дидебит канжжа цховелта да мқдарта ромлис суфевас арарш дасасро შიჯიკი, კარგი, მოგადმოხარ. მე მოვატრიალებ მანქანას. კარგი და მალე მოვა. ახათოიძე აქ არის? არა, არ მოსულა. ისე საერთოდ უნდა მოვიდა ეს? საერთოდ მოდის ხოლმე. დღეს არ მინახავს. სად არის ხოლმე? არ ვიცი. ამობა შევიდა. თქვენ დიდი ხანია აქ მუშაობთ? არა. და თავისუფალი როდის ხართ? ხო, ელა. მოიც აქ მაურია გარეთ გავალ რა. კაი პატარა მეც მიყარხა. კოცნი. ა.
შეიძლება უნახო. არ ვიცი. აუ დროზე რა ცოტა. ბიჭო. ლიფსო არ მოკვდე რა ლიფსო რა დედას გავიცებ ლიფსო არ მოკვდე რა მანქანასთან მიგიყვანდა ყველაფერი კარგად იქნება ლიფსო ლიფსო არ მოკვდე რა ლიფსო რა გეხვეწები რა ლიფსო რა ლიფსო არ მოკვდე რა ლიფსო ლიფსო გიო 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 ზურა წამიყვანე რა გიო რა აქედან რა გთხოვ რა წამიყვანე გემუდარები გიო არ დამტოვ რა გიო დედამიდა გიო გთხოვ რა გეხვეწები ლიფსო, შეცაკა ხარ? მოხვედი? კი მოვედი, მაგრამ ვერ გამიგია სად. სადა ვარ მითხარ? ეს ყველაზე ბნელი ადგილია. ბატუცაკ არის? არ ვიცი, არ მინახავს. მე მგონი შავთეთ ქალაქში. შავთეთ ქალაქში. მაგრამ ცივა. არის უკან გზა? ისთვის არა, ისთვის აღარ. გვიანი უკვე. აი მოვიდა, მაგრამ ყველაფერი იცის, სად რა არის. მე ცოტა შემცირდა და წასვლა მითა. გამიშვი. არ მიყვარს სიცივე. ეგ და გაგაგამებ. გამიშვი და უცებლად გამახსენდება. წადი, მაგრამ ისევ დაბრუნდები. ხელი მომგიდე და წამომღები. ნატო, გონზე მოდის. ცოცხალი ვარ?
თქვენთვის ლაპარაკი არ შეიძლება. ესე იგი, ცოცხალი ვარ. როგორ არის? ეჟა არ დაჩვენ არშით. ლაპარაკობ. ელა. გიო, ცოცხალი ხარ. მე ყარხარ ელა. მეც მიყარხარ გიო. მომენა ტრელა. ცოცხალი ხარ, რა ბედნიერება. გიო, შენ რომ რამე მოხდა გიო. არ დახვიდე რა. მიყარხარ გიო. ელა მასი ხარ ელა. გაჩუმდი, გაჩუმდი. ყველაფერი კარგად იქნება. მიყარხარ. მიყარხარ. მეც მიყარხარ. დამტვრა. როგორ არის? არა უშავს. უკეთესად უკვე გამოვიდა. ესე იგი გადაწყვიტეთ. კი, კი, მივდივართ. როგორც კი გამოჩამრთელდება, მაშინვე წავალთ. უი, მიდი ხართ? მინდა რომ აქედან წავედე, თანაც უკვე მამაჩემ გველდება. ნინო ხო მომზადეთ უკვე ხო ჩვენს გაჩერებაზე მოვა კაი როგორ არის მამიკოს სიხარულები мама შემოგევლოს შენა ჩემი ვაშკაცი ბიჭი ჩემი როგორ ახლა მოგენატრა ანი მომენატრეთ. ამდენ წუთში ჩამოდის კიო? ზუსტად 27 წუთში. წავედით? წავედით. აი გეთოიძე მოუკავს ნაიპერს. იმ კინოს ახალი მოიფიქრე, შე რომ გინდოდა გადაგიღო. არა, დამოვიწყე კიდევაც. მე მოიფიქრე. ხო, ადა არქვი. ქაღალდის ნავი. მომიყევი, მაინტერესებს. ახტება. იყო ერთი ქაღალდის ნავი. წვიმის პატარა გუბეში ცურავდა. უყვარდა ცურვა. სიცოცხლე უყვარდა. მაგრამ თითქოს ადგილი არ ყოფნით. უფრო მეტი სივრცე უნდოდა. უფრო მეტზე უნდოდა ეცურა. უფრო მეტისკენ მიილტოდა. ერთხელ ძლიერი წვიმა მოვიდა. ნიაღვარმა ნავი გაშლილ ზღვაში გაიტაცა. ნავს ოცნება უსწრებდა. ზღვა შეურდა. ბედნიერებისგან სულ გაგიჟდა. იგზნო რა ეს ყველაფერი. აქეთ გაქანდა, იქით. მთელი ზღვა მარტო თავისი ეგონა. იმდენად ბედნიერი იყო, რომ შიში სულ გადააღწია. მერე წამოვიდა ძლიერი ტალღა. აიწია, აიწია და ნავზემოდან დაეცა. როდესაც ნავი გონს მოვიდა, იხვდა, რომ გადარჩა. იფიქრა მაგარი ვარო და უფრო მეტი სითამამი დაიწყო ცურვა. რადგან იცოდა გამარჯვებულს პასუხს არავინ მოსთხოვდა. მაგრამ მერე წამოვიდა უფრო დიდი, უფრო ძლიერი ტალღა.
ამჯერად მართლა შეეშინა კაოლის თავს. მაგრამ სამწუხარო უკვე გვიანია. ნავი დაიშალა პატარა ნაფლეთებად და ჩაიძირა. მეორე ნაპირთან პატარა ნაფლეთებმა მიცურეს. მაგრამ ეს აღარაფერი აღარ იყო. ისგან ქაღალდის ნავი აღარასოდეს გაკეთდებოდა. მომართლა მეც გავიგე რომ თოიძე ვიღაც სნაიპერს მოუკლავს. საჩუკად კონდეს. საიდან? ვეჩალიჩე. შენი აზრით რომელი ჯობია? ეხლავე განახებ რომელი ჯობია. და მე ვიყურები წინ და ვხედავ მომავალს და ვფიქრობ რა მოხდება დღეს და რა იქნება ხვა და შური ბოღმა და გულის იბოროდიც ახსე არავის არაფერს ვერ კითხები და რატომ ხდება ასე ანდა ანდა რა უნდა შევეკითხო ან შევეკითხობის ზნედაც ემულწეც არაგით უმკვლელებს თავისი ძმის და სრულითად და გლილმოზებს რომ უწოდებენ გმირს და თანაც უნ გაგოცებენ ერთად გერძზე ფულის გულისთვის ლექსებს რომ წერეში მშილზე მაცხრები დადიან სრულის თავში გამოხეული გატები არიან ყველას დააჭერინებენ ვინც არ აწყობ მათ და არ დაინდობენ არავის ოღონდ იყვნენ სხლად ვის არ უყვარს ფული და კარგი ცხოვრება პოპულარული მანქანები და დიდი ქონება ეს ყველაფერი კარგია ყველა თუ გემახსოვრება თუმცა თუ არ დაგიბნელა და დაგიშოგონება მე შეიძლება არ კონდეს ფული მაგრამ მე მაინც მაქვს უფთა გული მე შეიძლება არ ვიღებ მას მაგრამ მე მაინც არ გევა სხვა მე შეიძლება არ კონდეს ფული მაგრამ მე მაინც მაქვს უფთა გული მე შეიძლება არ ვიღებ მას მაგრამ მე მაინც არ გევა სხვა მას ვისაც ვირი მაღლა აქვს და ზებიდან იყურება და თავზენ ქაადგას და კაზინოში რომ წააგებს ათიათას ბაქს და ყურად ღებას რომ არ აქცევს მოხუც მათხობას ფუტბალში მალავენ რომ შეინახონ დიდხანს იმას კი ვერ მიხვდარა რომ ემსგავსებიან დიდხანს და სიკეთელზე არ ფიქრობენ და უჯერებენ ბოროს ცხოვრება მალე გაივლის და აინანე ბოლოს ქონიანი მელეხები გულაობენ ხელს და გულაობენ ბევრს და არ ყურებენ სხვებს და ჩუმაძიან თავისთვის და არ გვიშლიან ხელს და არ გვიშლიან ხელს არ ვიქმნიან პრობლემებს და თუ ხამას ამოიღებენ და ლაპარაკობენ ბევრს და ლაპარაკობენ ბევრს იმატებენ გულებს და ძაღლებს ასე ირნებენ და დასდებენ გლებს დასდებენ გლებს ის ქელებენ ჯიბებს მე შეიძლება არ კონდეს ფული მაგრამ მე მაინც მაქვს უფთა გული მე შეიძლება არ ვიღებ მას მაგრამ მე მაინც არ გევა სხვა მე შეიძლება არ კონდეს ფული